ეთნიკურ უმცირესობებს აქვთ თავიანთი უფლებები და ამ უფლებების დაცვა ეს არის წმინდა წმინდა მოვალეობა ნებისმიერი ცივილური ქვეყნისთვის და დემოკრატიულ და პლურალურ პრინციპებზე დაფუძნებული ქვეყნისთვის. თუმცა მინდა აღნიშნო ერთი რაღაცა, რომ ამგვარი საკითხები მოითხოვს გაცილებით კომპლექსურ და ფრთხილ მიდგომას და უნდა იყოს გათვლილი აი ამ რატიფიცირების შემთხვევაში თუ რა შედეგები მოყვება ამას ისეთ რეგიონებში, სადაც ეთნიკური უმცირესობები მრავლად ცხოვრობენ და ხო არ წარმოქმნის ეს თქვათ გარკვეულ სეპარატისტულ საშიშროებებს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. მე როგორც აღსარებას, როგორც ამ ქვეყნის შვილს, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს მიმაჩნია, რომ ჩვენ სულიერ ლიდერს ნებისმიერ საკითხში, რომელიც ქვეყნისთვის საჭიროა და ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, აქვს ჩარევის მორალური უფლება. ამ მნიშვნელოვანი მოთხოვნა, რაც ჩვენ დიდი ხანი ვმუშაობთ, უბრალოდ მე მიმაჩნია, რომ ნაჩქარევად ამის გადაწყვეტილებები არ უნდა იყოს მიღებული. ეს უნდა მოხდეს კონსულტაციების შედეგად, ეს ერთი და მეორე ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც ზოგადად ძალიან არატოლერანტულები არიან ხოლმე უმცირესობების მიმართ, აქ საუბარია აბსოლუტურად ყველა სახის უმცირესობაზე. დღესდღეობით ჩვენ გვევლინებიან მართველი კოალიციის წევრებად და ცოტა არათანმიმდევრულია მათი პოზიცია. რაც შეეხება თქვენ მეორე კითხვას საპატრიარქოს პოზიციასთან დაკავშირებით, მე არ მიმაჩნია როგორც პოლიტიკოს, რომ სწორი იყოს ჩემი მხრიდან ეს კომენტარის გაკეთება იმაზე, თუ რას ბრძანებს პატრიარქი ამას თუ იმ საკითხთან მიმართებაში, როგორც ჩვენი ქვეყნის სულიერი ლიდერის, ალბათ ყოველი მოქალაქისთვის მისი აზრი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა აქვე არ შემიძლია თქვა, რომ ჩემი პირადი მოსაზრება, როგორც ადამიანის, რომელსაც ძალიან სწამს დემოკრატიული პრინციპების და თანამედროვე დემოკრატიის, რომ ზოგადად ეკლესიას ყოველდღიურ საკითხებში საპატრიარქო ალბათ უფრო შორს უნდა დგებოდეს ხოლმე და იმაზე ზრუნავდეს, რომ ჩვენ რაღაც ერთ კონდეს ისეთ სულიერი მდგომარეობა, სადაც ყველა პოლიტიკოსი და ზოგადად პოლიტიკური ძალები მიიღებენ თავიანთ სწორ გადაწყვეტილებას. ჩემი აზრით, ეს არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს უნდა მოხდეს მას შემდეგ, რაც ქართული ენა იქნება კიდევ უფრო ძალუმად წარმოდგენილი ამ რეგიონში, რომ იმისათვის, რომ ქართულ სახელმწიფო ენას, საქართველოს სახელმწიფო ენას არ შეექმნას რაიმე სახის პრობლემები იმის ყოლად, რომ ჩვენ რეგიონალური ენის სტატუსი მივანიჭოთ რომელიმე სხვა ენას. პირველი პრინციპი არის ქართული ენის დაცვა, სახელმწიფო ენის დაცვა ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, ამ ენის სწავლების უზრუნველყოფა, რათა ისინი უფრო აქტიურად ჩაერთონ ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში, ხოლო შემდეგ ასეც არ არის ნაკლები მნიშვნელოვანი, შემდეგ არის საუბარი უკვე ნებისმიერ ევროპულ ქარტიაზე, რომელთან მიერთების ვალდებულება ჩვენ გვაქვს. ისრაელი ეკლესიას თავისთავად აქვს თავისი პოზიცია, მე პატრიარქიზმ პოზიციას და მას აქვს ამ პოზიციის გამოთქმის უფლებაც, რა თქმა უნდა, თუ ზოგადად გინდათ კითხვაზე პასუხი, ზოგადად მიმაჩნია, რომ ეკლესია არის ის ინსტიტუცია, რომელიც ყოველდღიურ პოლიტიკურ ცხოვრებაში არ უნდა იყოს ჩართული და მე ვფიქრობ, რომ ხშირ შემთხვევაში ასეც მოქმედებენ ჩვენი ღვთისმსახურები.